პარტნიორი და ადამიანის უფლებებისათვის ხელმძღვანელი ქალბატონი ანა ანაფრიშვილი, მოგესალმებით ქალბატონო ანა. დღეს ჩვენ ვისაუბრებ ბავშვთა უფლებებზე, ბავშვთა უფლებების ევროპულ გაეროს კონვენციის შესაბამისობაზე საქართველოზე, დავიწყოთ ზოგადად მსჯელობა. რამდენად არის შესაბამისობაში ქართული კანონმდებლობა გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენციასთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად დართულია, ესე მოკლედ ჩამოაყალიბო, არის თუ რა შესაბამისობაში. ცხადია, რომ არ არის შესაბამისობაში, იმიტომ რომ მრავალი კუთხით არის სხვადასხვა გამოწვევა. გააჩნია რა თემებზე ვილაპარაკებთ, განსხვავებით თქვათ სხვა საკითხებისგან, ბავშვების უფლებრივი მდგომარეობა არ შეიძლება იყოს განხილული თქვათ ერთ ჭრილში, მაგალითად როგორ არის ბავშვები ბავშვთა მიმართებაში, არის თუ არა თქვა ჯანდაცვის სისტემა წესრიგში, არის თუ არა პირობითად განათლების სისტემა წესრიგში, იმიტომ რომ ბავშვთა მიმართებაში არის გარკვეული სპეციფიკა. ყველა უფლება არის ერთმანეთთან დაკავშირებული და ფაქტობრივად იმდენად არის დაკავშირებული, რომ შეუძლებელია ილაპარაკო ერთი უფლების დაცვის მაღალ ხარისხზე, მაშინ როდესაც გამოწვევა აქვს სხვა საკითხებს. აქედან გამომდინარე, ცხადია, რომ გაერო სტანდარტებს ჩვენ ვერ ვაკმაყოფილებთ, ვერც გაერო სტანდარტებს და ვერც ევროსაბჭოს თელ რიგ მითითებებს და რეკომენდაციებს არასრულ სწორთან მიმართებაში, მაგრამ ნუ ვცდილობთ, რომ აი ეს თემატური საკითხების განხილვით სახელმწიფო უწყებები, რომელთა პასუხისმგებლობაც არის გარკვეული სიტუაციის გაუმჯობესება, დავხადოთ ვალდებულები აი კონკრეტულ სეგმენტში, რაც ქლიანობაში ნიშნავს იმას, რომ ისინი გავლენას მოახდენენ მთელ პოლიტიკაზე. თუმცა სწორედ ამ ნაწილშია მთავარი პრობლემა. რამდენად გვაქვს გააზრებული როგორც სახელმწიფო უწყებებს, ასევე ჩვენ მოქალაქეებს, ზოგადად ბინარი ბავშვი რა როლი აქვს მას ჩვენს საზოგადოებაში, საიდანაც ჩემი აზრით იწყება პრობლემა. პრობლემა არის ის, რომ ზოგადად ჩვენ საზოგადოება ბავშვებს არ ვაღიარებთ თანასწორ მოქალაქეებად, არ ვცემთ პატივს მათ ღირსებას, მათ უფლებებს, როგორც ადამიანის უფლებებს, და შესაბამისად არც ერთი მხარე, თქვათ, არც ხელისუფლება, არც საზოგადოება, მათ შორის არც სათანადო მედია და არც ერთი აქტორი, რომელიც გავლენას ახდენს ადამიანის უფლებების, ესე ვთქვათ, სტანდარტის ზრდაზე, არ არის მოწოდების სიმაღლეზე. ვინ ბრჭყალებში ხეირობს ამ ყველაფრით, ისევ სახელმწიფო უწყებები, რომელთა გარკვეული ვალდებულებები უნდა სრულდებოდეს, მაგრამ მათ წინაშე არ არის მოთხოვნა დაყენებული. მოთხოვნას ვაყენებთ ჩვენ, საზოგადოება. შესაბამისად, თუ მოთხოვნა არ არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, ხადია, რომ ხელისუფლება არ იწუხებს თავს ამ ყველაფრისთვისაც, რომ მე თუ მკითხავთ რატომ არის ის, რაც ხდება ჩვენს ირგვლივ, პირველი პასუხი ჩემი იქნებოდა ის, რომ საზოგადოება არ უკვეთავს უკეთეს ცხოვრებას არასრულ წონებისთვის. და შესაბამისად სახელმწიფოც არის ინერტული. ესა ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, განზოგადება ასე შეგვიძლია იმ სიტუაციის, რაც ჩვენთან არის. ხშირად არის ხოლმე ესეთ შემთხვევებში, რომ კანონმდებლობაში სრული წესრიგია, მაგრამ აღსრულების პრობლემები დგება. მაგალითად, იგივე სკოლებში, საბავშვო ბაღებში ხდება უხეშად ჩარევა ბავშვის უფლებებში და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, რადგანაც მიჩნეულია, რომ ეს სტანდარტია სიტყვაზე. ახლა ამ ბოლო დროს შეიცვალა მდგომარეობა, მაგრამ სკოლაში მასწავლებელი თუ ბავშვს მიაყენებს შეურაცხყოფას, ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ არ თვლიან ხო ამას ბავშვის უფლების დაყოფას. ყოველ სწორედ მაგაშია პრობლემა, რომ ჩვენ 20 წლის წინ გაუკეთეთ რატიფიცირება ბავშვთა უფლებათა კონვენციას. 20 წელია გასული იმ უნივერსალური დოკუმენტის მიღებიდან, მაგრამ დღეს ისევ რაღაც საბაზისო უფლებებზე გვიწევს ლაპარაკი, როგორცაა მაგალითად განათლების ხარისხიანი განათლება, თანასწორად ხელმისაწვდომობა განათლებაზე, როგორც არის თქვა ჯანდაცვის უმაღლესი ხარისხი, რაც ამ ქვეყანაში არსებობს ყველა ბავშვისთვის, ძალადობისგან დაცული გარემო მეტნაკლებად ბავშვებისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ აბსოლუტურად სწორად თქვით, რომ აი ხდება რაღაც ტიპის დარღვევები და აი განგაში სიგნალი არის მის, არადა რაღაცნაირი შეცდომა, სავარაუდო დაზრონებაშია შეცდომა, როდესაც ერთის მხრივ რო ვკითხოთ მოქალაქეებს, ყველანი გვეტყვიან, რომ რა თქმა უნდა ბავშვები არის მოწყვეტი კატეგორია, რომელზეც ჩვენ ყველანი უნდა ზრუნავდეთ და თითქოს ამ ქვეყანაში და ნუ ბევრ ჩვენი ტიპის ქვეყანაში ბავშვებისგან რაღაც შექმნილია, როგორ ვთქვათ, კულტი,
მაგრამ აბსოლუტურად არსებითად განსხვავებული რეალობაა მაშინ, როდესაც აი კონკრეტულ სიტუაციაში კონკრეტულ ბავშვს ეხება საქმე. კონკრეტულ სიტუაციაში ხდება როგორ? სკოლაში იქნება თუ ოჯახში, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ყველგან ასეთი დიდი ბარიერია. ხდება როგორ? თუ ბავშვი ლაპარაკობს, რომ მისი უფლება საფრთხის ქვეშ არის, ან რაღაც ტიპის ზიანი მიიღო, ავტომატურ რეჟიმში და ამ შემთხვევაში როგორც წესი მეორე მხარეს, ანუ სავარაუდოდ დამრღვევი არის ხოლმე სრულწლოვანი ადამიანი. ამ შემთხვევაში რა ხდება? ხდება ის, რომ ყველა ადამიანი, სრულწლოვანები ამ შემთხვევაში არიან ბავშვის წინააღმდეგ მიმართულები. ეს იქნება მასწავლებელი, დირექტორი, მშობელი, მეზობელი თუ ჩვეულებრივი მესამე პირი ნებისმიერი. რა დასკვნის საშუალებას გვაძლევს? დასკვნა არის ერთი: ჩვენ არ ვაღიარებთ ბავშვებს როგორც თანასწორ უფლებიან მოქალაქეებს, არ ვაღიარებთ რომ მათ აქვთ უფლებები ისევე როგორც ჩვენ, და შესაბამისად გულგრილები ვართ მათ წინაშე არსებული გამოწვევებზე. ეხა მარტივი შედარება რო გავაკეთოთ, წარმოიდგინეთ რომ ნებისმიერ ჩვენთაგანი, ჩვენ იმიტომ რომ როგორც ზრდასრულები ამ შემთხვევაში განვიცდით რაღაც ტიპის, ვთქვათ, შეურაცხყოფას, სიტყვიერ შეურაცხყოფას, ან თუნდაც ფიზიკურ, მსუბუქი ტიპის შეურაცხყოფას, როგორც არის ვთქვათ, წამორთხმა, ყურისაწევა კუთხეში დაყენება და ან დირექტიულად რაღაცის გაკეთების ბრძანება, და როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი განწყობა გვექნება? ერთი, რა თქმა უნდა, გვექნება ნეგატიური, მაგრამ რას გავაკეთებთ? გავაკეთებთ იმას, რომ დავიწყებთ ჩვენი უფლებებისთვის ხმამაღლა ლაპარაკს, ყვირილს, მოთხოვნებს და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ ამის შესაძლებლობა გვაქვს, ერთი, და მეორე, საზოგადოება ჩვენს მიმართ უფრო ტოლერანტულია. იმიტომ რომ მიაჩნია, რომ რა თქმა უნდა არ შეიძლება ადამიანს მიაყენონ შეურაცხყოფა. იგივე არ ხდება, როცა მსხვერპლი არის ბავშვი. აი ეს ამ მთელი ამოსავალი წერტილი. არც ერთი უწყება ამ ქვეყანაში არ უყურებს თანასწორად ბავშვს და ის პროდუქტები, რომელიც იქნება, ეხა განათლების სამინისტრო რა ვიღოთ, საშუალო განათლების ეტაპზე, ის პროდუქტი, რასაც აწვდის, მხოლოდ და მხოლოდ ბავშვზეა გათვლილი. მაგრამ ყველაზე არა ღირსეული, არა თანასწორობაზე ორიენტირებული ურთიერთობა უხელეებს და ბავშვებს შორის. ეს არის მთავარი პრობლემა და მე მაგალითად ვიზიარებ რამდენიმე, ასე ვთქვათ, მკვლევარის მოსაზრებას, ბავშვთა უფლებებზე მომუშავე ადამიანების მოსაზრებას, იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ერთგვარი დიაგნოზი დასრულებთან მიმართებაში, ან ჩვენთან მიმართებაში, რომელსაც ეძახიან ედალთიზმს, ანუ აი უფროსად ყოფნის სინდრომი. ესეც ხო იგივე დისკრიმინაცია. კი, რა თქმა უნდა, ეს არის სეგრეგაციის კონკრეტული ფორმა და ამ ედალთიზმს ხშირად ადარებენ ხოლმე რასიზმთან, სექსიზმთან. იმიტომ რომ ძალიან ბევრი საერთო აქვს ამ ორ მიდგომას. მარტო იმის გამო, რომ ბავშვები არიან ასაკით პატარები. მათ ისინი ჩვენგან ვიზუალად განსხვავდებიან, ხო, სხეულის სიდიდე, სიძლიერე და ასე შემდეგ. ჩვენ მათ გამოვყოფთ როგორც ცალკე ჯგუფს საზოგადოებაში, მაგრამ გამოვყოფთ არა მაგალითად პოზიტიურ ჭრილში, არამედ გამოვყოფთ ნეგატიურ ჭრილში. ვამბობთ, რომ თქვენ ხართ ვიღაცეები, რომლებიც რაღაც ასაკამდე ხართ, რაღაცა აი მაყურებელი, კარგად გამიგებს, მე მაგ გულწრფელად ვამბობ, რომ ასევეობნებით, რომ თქვენ ხართ ნივთები, რომელსაც გადავდებ როგორც მინდა და დავაპროგრამებ როგორც მინდა. და თუ შენ ამ პროცესში როგორც ინდივიდმა რაღაც პრეტენზია გამოთქვი, მე რა ვიცით როგორც ხდება. ხდება უგულებელყოფა, ბავშვის დაჟჯა, მათ შორის სხეულებრივი დაჟჯა, ხდება ფსიქოლოგიური ზეგავლენის მეთოდების გამოყენება და ასე შემდეგ. ცხადი ასეთი განწყობები როცა საზოგადოებაში ზედმეტია ლაპარაკი თქვა, რომ ბავშვის უფლებათა სტანდარტი დაცულია. იმიტომ რომ შეუძლებელია, პრინციპულად შეუძლებელია უფლებები ხარისხობრივად იზრდებოდეს მაშინ, როდესაც საზოგადოების განწყობები არ იცვლება. თუმცა დაგეთანხმებით, რომ ბოლო პერიოდში გარკვეული ერთგვარი პოზიტიური ცვლილებებია. ესეც არ ვიტყოდი იმის გამო, რომ ვთქვათ, სახელმწიფო უწყებები ან ზოგადად საზოგადოება შეიცვალა, ან გადაახალისეს აი ეს ხედვები, რადგან ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. მე უფრო ვიტყოდი იმას, რომ გააქტიურდნენ ამ თემაზე მომუშავე ორგანიზაციები. კი ბატონო, მოხდა, ხდება ნელ-ნელა თემის გაშიშვლება, ანუ რა პრობლემაა რეალურად და ბავშვები როგორი, ესე ვთქვათ, ზეწოლის ქვეშ არიან გარკვეულ შემთხვევაში. ამაზე ხმამაღლა ლაპარაკი,
ხოთაშორის თქვენი როლი, ან მედიის როლი ძალიან დიდია და მედია ჩემი აზრით საკმაოდ პოზიტიურად, ესე ვთქვათ, ვითარდება ამ მიმართულებით. იმად რა ღირს, რომ ერთი თემა გააშუქო და ამას დაურთმო რამდენიმე საათი და ჩვენ ამას ხედავთ წამყვან ტელევიზიებში და აი თქვენთანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. რა ცვლილებაში ეხმარება საზოგადოებას თავიდან გაიაზროს რა კონცეპტუალურ შეცდომებს უშვებთ ბავშვებთან მიმართებაში და ეს პოზიტიური ცვლილებები მე ცვლილებაში მაძლევს იმედს იმაზე, რომ უფრო სწრაფად განვითარდებით. განვითარდებით აუცილებლად, მაგრამ აუცილებელი არის, რომ ეს მოხდეს სწრაფად. იმიტომ რომ ნებისმიერი ზიანი ბავშვზე, ეს ფიზიკური იქნება თუ ფსიქოლოგიური, იმდენად კვალს ტოვებს, უარყოფითად ძალიან სერიოზულ კვალს ტოვებს, რომ შესაძლოა, რომ ამ ბავშვის, ესე ვთქვათ, რეაბილიტაცია და მისი ემოციების, ესე ვთქვათ, სწოლჭრილში განვითარება შეუძლებელიც გახდეს და მე ეს ყველაფერი ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის მთლიანად საზოგადოებას და ზოგადად ქვეყნის განვითარებას. მე რანგივით ბრუნდება, ბავშვობაში ვიღებს ამ აგრესიას, მე როიზრდება უკანას ბრუნდება. ერთია რომ უკან ბრუნდება, მაგრამ არა ყველა შემთხვევაში ცხადია. მაგრამ მეორეა, რომ თვითონ შეუძლებელია ქვეყანა განვითარდეს, როდესაც ბავშვები, პატარა ადამიანები, აბსოლუტურად თანასწორი ადამიანები თავს გრძნობენ გარიყულად, დაჩაგრულებად, მეორე ხარის ხოვნებად. შეუძლებელია ასეთი ქვეყანა იყოს დემოკრატიული და მან თქვას, რომ მე რაღაც მიმართულებით ვითარდები. ხშირია ლაპარაკი, რომ აი მაგალითად ეკონომიკური განვითარება ან რაღაც ტიპის განვითარება გამორიცხულია განვითარება იმ ქვეყანაში, სადაც ბავშვების მდგომარეობა გარკვეულ სეგმენტში უარესდება კიდეც. ჩვენ ქონია შემთხვევები, როდესაც ძალიან სერიოზულ ძალას განვაგრძობთ გადაცემას უფროს ტელემაყურებლებო, ჩვენ საუბრობთ ბავშვთა უფლებების დაცვაზე, ჩვენი სტუმარია უფლებადამცველი ქალბატონი ანა აბაშიძე. ქალბატონ ანა, რომ განვაგრძოთ საუბარი, ჩვენ ქვეყანაში ასევე აქტუალურია პრობლემა ნაადრევი ქორწინების იძულებით შემთხვევაში, არის ხანდახან ათხოვებენ გოგოებს, იგივე იქნება ოჯახები. მართალია სახელმწიფომ რაღაც ბერკეტები მიიღო, მაგრამ რამდენად იმუშავებთ ეს ბერკეტები ამაზე რო ვილაპარაკოთ და რამდენად შეიძლება რეალური იყოს და დაინერგოს ჩვენს ქვეყანაში? კეთილი, ეს არის მეორე ერთ-ერთი თემა, არა მეორე, რომელიც ძალიან სერიოზული გამოწვევა ჩვენი საზოგადოებისთვის და ზოგადად ბავშვთა საკითხზე, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ამ გამოწვევას აქვს გენდერული ასპექტი. კერძოდ ის, რომ ადრეულ ასაკში ქორწინება და ბავშვთა ქორწინება დამაზიანებელია გოგონებისთვის ჩვენ საზოგადოებაში. იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ გოგონებს ათხოვებენ იძულების წესით ხშირ შემთხვევაში ქვეყანაში, ვიდრე ბიჭებს აქორწინებენ. შესაბამისად, ეს არა მხოლოდ ბავშვთა გამოწვევა, არამედ არის გენდერულად დიფერენცირებული, როგორ გითხრათ, დანაშაული, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხდება ყოველდღიურად. გამოწვევა ძალიან მაღალ ხარისხში, შეიძლება ითქვას, წლების მანძილზე არავინ აბსოლუტურად ყურადღებას არ აქცევდა იმას, რომ ვიღაცას იძულებით აქორწინებენ და თუ ეს ბავშვი იყო, ეს კიდევ უფრო იგნორირებული პრობლემა იყო ბევრი მიზეზის გამო და ერთ-ერთი მიზეზის გამო, რაც ჩვენ წინა ნაწილში ვილაპარაკეთ, ბავშვების აღქმა როგორ ხდება ამ ქვეყანაში. შესაბამისად, ეს ნივთი და როგორც გადავწყვეტ მე ჩემ ნივთსაც გადავდებ და როგორ გადავდებ ჩემი საქმეა და ახლობით ესეთი ლოგიკა, რომ ვთქვათ, რომელიც დღესაც არის სამწუხაროდ, სტატისტიკურად რო წარმოვიდგინოთ როგორი პრობლემაა, მხოლოდ და მხოლოდ ერთი კონკრეტული რეგიონის კვლევის ნაწილში ჩანს, რომ ძალიან ფართოა ეს პრობლემა. მაგალითად, ისთვის ერთ კონკრეტულ მუნიციპალიტეტში აღმოჩნდა, რომ ორი წლის განმავლობაში 400-ზე მეტი არასრულწლოვანი გოგონა იყო იძულებით გათხოვილი და მათ შეწყვიტეს განათლების მიღება. ცხადია და ბევრი სხვა პრობლემებიც წარმოეშვათ. მთლიანობაში საქართველოს მასშტაბით წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენი განვითარების ტიპის ქვეყანაში 7000 გოგონა ტოვებს საბაზისო განათლებას, რაც ნიშნავს იმას, რომ მინიმუმ 7000 გოგონა მოწყდა განათლების სისტემას. ის ვერ იღებს ვერც საშუალო განათლებას, ვერც პროფესიულს, ვერც უმაღლეს ხარისხს და ჩვენ ყავს 7000 მოქალაქე, რომელსაც არ აქვს პროფესია, არ აქვს გამოცდილება, არა და მომავალში ლოგიკურია, რომ ის ვერ
დასაქმდება და ვერ შეძლებს რომ თავისი ცხოვრება ინდივიდუალურად განავითაროს. ეს მთლიანობაში გავლენას ახდენს საზოგადოების განვითარებაზე, გარდა იმისა, რომ ეს აბსოლუტურად არახუმანური მოპყრობაა გოგონების მიმართ და ქალების მიმართ, რომელიც სერიოზული გამოწვევაა. თქვენ იცით, რომ რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილება განხორციელდა, პირველი ის, რომ სისხლის სამართლის კოდექს დაემატა კონკრეტული რეგულაცია, კონკრეტული მუხლი, რომელიც არეგულირებს ადამიანების იძულებით ქორწინებას და დამამძიმებელ გარემოებებში მოხსენიებულია გოგონები, რომლებიც შეიძლება გახდნენ იძულების მსხვერპლები ქორწინებასთან მიმართებაში. რაც კარგია, ცალსახად ეს კარგია, იმიტომ რომ კანონმდებლობას ეს ნამდვილად უნდა გაეკეთებინა, მაგრამ მეორეა, რამდენად ხშირად ხდება ამ მუხლის საფუძველზე პრობლემების იდენტიფიცირება და რამდენად პრევენციულ ხასიათს ატარებს ამ ტიპის რეაგირება, რაშიც მე ეჭვმეპარება, რომ ბევრი იყოს, მე მქონდა შანსი ამაზე მეკითხა სამართალდამცავი უწყებებისთვის და მივიღე პასუხი, რომ ფაქტიურად არ არსებობს, შეიძლება იყოს თქვა 1-2-3 შემთხვევა, მაგრამ ეს ვერ ქმნის წარმოდგენას მუხლის მუშაობაზე. და არის მეორე შემთხვევა, როდესაც თქვა ქორწინების რეგისტრაციის ცვლილებებში შევიდა ცვლილებები ბოლო პერიოდში. თქვენ იცით, რომ აქამდე 16 წელს მიღწეულ ადამიანებს შეეძლოთ რეგისტრირებული ქორწინება გაეფორმებინათ, ანუ სახელმწიფოს ეთქვა, რომ თქვენ ხართ კანონიერი, ესე ვთქვათ, ურთიერთობაში ხართ კანონიერად და შესაბამისად მთელი რიგი ბენეფიტები მიმართულია თქვენთან მიმართებაში, სახელმწიფო აღიარებთ როგორც ოჯახს, მცოლქმრის შემთხვევაში ცხადია ამ კონტექსში და ამ წესში შევიდა ცვლილებები, რაც ნიშნავს იმას, რომ 17 წლამდე გაიზარდა ასეთი გამონაკლისი შემთხვევა და რაც მთავარია, თანხმობა ქორწინების რეგისტრაციაზე აღარ იქნება მშობლებისგან მოპოვებული, არამედ ამაზე იმსჯელებს კერძო არბიტრი, დამოუკიდებელი ორგანო, სასამართლო და ის მხოლოდ მას შემდეგ, რაც დაასრულებს, რომ აი ეს კონკრეტული გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული ბავშვის მხრიდან ზეწოლის შედეგად, ან რაიმე ტიპის ობიექტური ან სუბიექტური წინაპირობა არ არსებობს, რამაც მიაღებინა ეს გადაწყვეტილება ბავშვს და ეს თუ მის ჭეშმარიტ ინტერესს არ ეწინააღმდეგება, ის გასცემს თანხმობას. ამ რეგულაციას გარკვეული პერიოდის შემდგომ კიდევ უფრო გამკაცრებული სახე ექნება, რაც მთლიანობაში იქნება აუცილებლად საერთაშორისო სტანდარტის დაკმაყოფილება და იქნება ესეთი, რომ 18 წლამდე ზოგადად აიკრძალება რეგისტრირებული ქორწინება არასრულწლოვანთა მიმართებაში. რაც არის სწორი და რასაც ითხოვს ჩვენგან ბავშვთა კონვენცია პირველ რიგში. ამას როცა ვლაპარაკობთ, გონიათ, რომ ჩვენ გჯერა იმის, რომ თუ კანონი იტყვის, რომ რეგისტრაციაში არ გავატარებ თქვენს ქორწინებას, აპრიორი ქორწინება არ იქნება. ცხადია, რომ ეს მოლოდინი არავის არ აქვს, იმიტომ რომ ეს არარეალისტურია. იქნება ქორწინება და აქამდეც არის ქორწინებები, რომელსაც არ არეგისტრირებენ, მაგრამ ჩვენ შესვენების დროს ვლაპარაკობდით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფუნქცია კანონმდებლობის არის ის, რომ ერთი კონკრეტული სიტუაცია მოაწეს რიგოს და მეორე, რომ მოქალაქეებს მისცეს სწორი გზავნილი, რა ტიპის საზოგადოება გვინდა ჩვენ და რა მიმართულებით უნდა განვითარდეთ. და ცხადია, ქვეყანა, რომელიც ამბობს, რომ მე არ მივეწყალებში არ მივესალმები ადრეულ ასაკში ბავშვების ქორწინებას, ბავშვთა ქორწინებას არ მივესალმები, ცხადია, ეს გზავნილი იქნება მიღებული საზოგადოებაში, რაც განიმარტება ისე, რომ მინიმუმ ეს არ არის პოზიტიური მოვლენა ბავშვთან მიმართებაში. თუმცა არც ესაა საკმარისი, როდესაც ეს კანონი ძალაში შევიდა, ჩვენ ქონდა მოლოდინი და დღესაც გვაქვს, რომ სახელმწიფო სხვადასხვა სამინისტროები, რომლებსაც აქვს გარკვეული შემხებლობა ამ საკითხთან, იმუშავებენ ერთობლივად ერთი სტრატეგიის ფარგლებში და მთავარი აქცენტი იქნება, რომ საზოგადოებას გააგებინონ, რატომ არის ეს არასასურველი მოვლენა. არა რეგისტრაცია, არამედ ოჯახური ტვირთის აკიდება არასრულწლოვანისთვის, რომელიც ის ჯერ კიდევ ბავშვია. ცხადია, ქორწინება რეგისტრირებული იქნება თუ არარეგისტრირებული, ბავშვად ყოფნის მდგომარეობას არ გამორიცხავს, ხო? ეს ძალიან ლოგიკურია. მაგრამ ბავშვი ქორწინების შემდგომ კარგავს ყოველგვარ მაღალი სტანდარტის დაცვის უფლებას და ის ხშირ შემთხვევაში არის ისეთ სიტუაციაში დაუცველი, როგორც არის მაგალითად ძალადობრივი გარემო, როგორც არის ოჯახის დაგეგმვის შეუძლებლობა, როგორც არის იძულებითი აბორტი,
ან პირობითად ბავშვის გაჩენის დავალდებულება, დაუცველი სქესობრივი კავშირი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია სქესობრივი გზით გადამდე დაავადებებთან, რომელიც ხშირად ფატალურად თავდება და ასე შემდეგ უამრავი ნეგატიური მხარე აქვს ამ მოვლენას, რა თქმა უნდა სახელმწიფოს ინტერესია, რომ ჩაერიოს და საზოგადოებას სწორი გზავნილი მისცეს. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ თუ აი თქვათ ყველაფერი ისე გაკეთდება, როგორც ვისაუბრეთ, ანუ პროგრამები ამოქმედება, საზოგადოებას მიეცემა საშუალება თავად იფიქროს ამ მოვლენაზე, დარწმუნებული ვარ, რომ რა თქმა უნდა რეგისტრირებული ქორწინება, კი არა, არარეგისტრირებული ქორწინებების რაოდენობა შემცირდება არასუზონებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მე არ მაქვს მოლოდინი და არ ვფიქრობ იმას, რომ აპრიორი მშობლები მოქმედებენ შვილების საწინააღმდეგოდ. არამედ მე მჯერა, რომ იმ მშობელსაც, რომლის ინიციატივითაც ხდება ბავშვების ქორწინება, არ აქვს გააზრებული რა ტიპის ზიანს აყენებს ბავშვს. და რა თქმა უნდა, ბავშვს ვერ ავკიდებთ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ რატომ მიიღო თავად ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ბავშვს რომ ჰქონდეს სრული ინფორმაცია რისკებზე პირველ რიგში და ჰქონდეს სხვა საშუალება, მაგალითად დამოუკიდებლობის მოპოვების, მაგალითად ბიოლოგიური ოჯახიდან განცალკევების და ასე შემდეგ, ის ბუნებრივია, ლოგიკური და მოაზროვნე არსება არ მიიღებს ეს გაწყვეტილებას, რომელიც მას აპრიორი დააზიანებს. ხმე რატო ახსენე ვთქვათ ოჯახიდან დამოუკიდებლობის და ოჯახიდან წასვლის? არის შემთხვევები, როდესაც მთელი რიგი მიზეზებია და მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ არასრულწლოვანი თავად იღებს გადაწყვეტილებას შექმნას ოჯახი, შესაბამისად წავიდეს ბიოლოგიური ოჯახიდან, იმის გამო, რომ ის არის გარკვეული ტიპის ძალადობის მსხვერპლი თავის ბიოლოგიურ ოჯახში. შეიძლება იყოს თავად მსხვერპლი, შეიძლება ოჯახის გაუსაძლისი ძალადობრივი მდგომარეობა მასზე ახდენდეს სერიოზულად დამაზენებელ გავლენას და მას ბუნებრივია უჩნდება სურვილი, რომ მოშორდეს ამ სიტუაციას. არის მიზეზები, როდესაც ოჯახს არ აქვს შესაძლებლობა, რომ ბავშვი უზრუნველყოს იმ საჭიროებებით, რაც მას ევალება და რაც ბავშვის ინტერესია. საინფორმაციო ჭრაზე უნდა გავიდეთ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში დროებით. ავაზობთ საოფისე სავარძლების უახლესი მოდელების ფართო არჩევას საქართველოში ყველაზე საუკეთესო ფასებში. შეგიძლიათ ისარგებლოთ განვადებითა და ადგილზე მიტანის სერვისით. მისამართი: თბილისი, ერისთავის ქუჩა ნომერი 5, ავეჯის სახლის საბა, მეცხრე სექტორი. ტელეფონი: 0322 30 99 23, 579 47 077. მაღაზია ტაქსელი ზოდიკ თავაზობთ შიდა და გარეკარის ყველაზე ფართო არჩევანს საქართველოში. შეიძინეთ კარი 140 ლარიდან და მიიღეთ ადგილზე მიტანი სერვისი საჯუკრად. ზოდი, თქვენი გონივრული არჩევანი. მაღაზია ტაქსელი ზოდიკ თავაზობთ კვარცის სამზარეულოს ზედაპირს და ინტერიერის მოპირკეთებას. სხვა ქვებისგან განსხვავებით კვარცი არ იკაწრება, არ იბზარება, არ ხუნდება, არ რჩება ლაქა. ზოდი, თქვენი გონივრული არჩევანი. აიღეთ ხუთმა საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის შეფასებით პრეზიდენტის გამოსვლა საკმაოდ საინტერესო იყო. როგორც კვირიკაშვილმა ჟურნალისტებს ქუთაისში განუცხადა, პრეზიდენტის მხრიდან გაკეთდა ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი. მთავრობის თავმჯდომარის არის თქმით სასიხარულო, რომ პრეზიდენტი საქართველოს მთავრობის რეფორმების 4 პუნქტია პროგრამას იზიარებს. ჩვენ ერთი მოხსენება მოვისმინეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მისი გაგება და გააზრება იქნება სხვადასხვა გორის, სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან აღნიშნული განცხადება პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარებ დავით უსუფაშვილმა გააკეთა. როგორც უსუფაშვილმა აღნიშნა, პრეზიდენტის გამოსვლასა და დეკემბრის ბოლოს პრემიერ-მინისტრის საპროგრამო მოხსენებას შორის დაინახა ერთიანი და ერთნაირი მიდგომები.
იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი პრეზიდენტის პარლამენტში გამოსვლას დადებითად აფასებს, როგორც წულუკიანმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა პრეზიდენტისა და მთავრობის მოსაზრებები მართლმსაჯულების სფეროში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ერთმანეთს ემთხვევა. საქართველოს საბჭოს მინისტრმა თინა ხიდაშელმა პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილს ქართულ სამხედროებზე გაკეთებული განცხადებების გამო მადლობა გადაუხადა. როგორც პრეზიდენტის მოხსენების შეფასებისას თინა ხიდაშელმა განაცხადა, პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის ქმედება ძალიან სანიმუშო იყო. საქართველოს პრეზიდენტის აზრით პოლიტიკოსთა მხრიდან კონკრეტული მედიის სარედაქციო პოლიტიკის შეფასებასა და განსჯაზე უარის თქმა მედიის დამოკიდებლობის გაძლიერებაში დიდ წვლილს შეიტანს. მედიის თავისუფლების მნიშვნელობაზე საქართველოს პრეზიდენტმა პარლამენტში ყოველწლიური ანგარიშით გამოსვლისას ისაუბრა. პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლისას ასევე შეეხო გაზპრომის საკითხსაც. მისი თქმით, გაზპრომი არ არის მხოლოდ ენერგეტიკა. ქვეყნის პირველმა პირმა საქართველოს რუსეთის ურთიერთობაზე საუბრისას გაზპრომთან მიმდინარე მოლაპარაკებები ახსენა და აღნიშნა, რომ ეს პროცესი ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელობის მანდატი დადგენილი წითელი ხაზების ფარგლებში გამჭვირვალედ უნდა მიმდინარეობდეს. რუსეთი უკრაინაში შეჭრისთვის ემზადება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ გერმანულ გამოცემა ბილდთან ინტერვიუში განაცხადა. მისი თქმით, კონფლიქტის აწყების რისკები ახლა უფრო მაღალია, ვიდრე გასულ წელს იყო. როგორც პოროშენკომ აღნიშნა, რუსეთი საფრთხეს უქმნის როგორც უკრაინას, ასევე ევროპულ ქვეყნებსაც. მისივე განცხადებით, უკრაინის ტერიტორიაზე ამ დროისთვის 8000 რუსი სამხედრო იმყოფება, ხოლო საზღვარზე ახალი რუსული სამხედრო ბაზაა შექმნილი. უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონში კონფლიქტი 2014 წლის აპრილში დაიწყო. კიევი რუსეთს სამხედრო აგრესიაში სდებს ბრალს. ის გასული წლის სექტემბერში დამტკიცებულ უკრაინის ახალ სამხედრო დოქტრინაში რუსეთი ნახსენებია როგორც აგრესორი და ოკუპანტი ქვეყანა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი უცვლელი დატოვა. შესაბამისად, რეფინანსირების განაკვეთზე მიბმული ფოთეკური და ბიზნეს ესხის პროცენტი ამ ეტაპზე აღარ გაიზრდება. როგორც ეროვნულ ბანკში განაცხადეს, საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა რეფინანსირების განაკვეთის უცვლელად დატოვების შესახებ გადაწყვეტილება დღეს მიიღო. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი კვლავ 8% შეადგენს. ნატოს გენერალური მდივანი ევროპაში სამხედრო წარმომადგენლობის გაზრდასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების გეგმებს მიესალმება. ამის შესახებ ნატოს პრესამსახური იტყობინება. გეგმების დამტკიცების შემთხვევაში 2017 წლისთვის ევროპაში ამერიკის შეერთებული შტატების ძალების დაფინანსება გაუთხმაგდება და $3 მილიარდს მიაღწევს, რაც იმას ნიშნავს, რომ აიღეთ 5000 ავტომობილი თუ უზრუნველ ყოფილი სესხი 1 საათში ლიბერტი ბანკის ავტოლომბარდით. მიიღეთ თანხა ავტომობილის ასაკის შეუზღუდავად 5 წლამდე ვადით. ავტომობილის მართვის უფლებითა და დასხობის მოთხოვნის გარეშე. ეწვიეთ ჩვენს ფილიალებს, შეავსეთ ონლაინ განაცხადიან დაგვიკავშირდით ტელეფონით. ლიბერტი ბანკი ყველგან და ყველასთვის. სამედიცინო ცენტრი გორმედი გთავაზობთ სრულ ამბულატორიულ და სტაციონალურ მომსახურებას. ჩვენთან ფუნქციონირებს ულტრა თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი რეანიმაცია, ანესთეზიოლოგიის განყოფილება, ქირურგიული დეპარტამენტი, სადაც შეგიძლიათ მიიღოთ შემდეგი კატეგორიის მომსახურება: ზოგადი ქირურგია, ტრავმატოლოგია, ოტოლარინგოლოგია, ანგიოლოგია, ონკოლოგია, ნეიროქირურგია, ოფთალმოლოგია, სტომატოლოგია. კლინიკაში ფუნქციონირებს ზოგადი თერაპიული, ინფექციური და კარდიოლოგიური განყოფილებები, ყველა სახის რადიოლოგიური, ენდოსკოპიური, კარდიოინვაზიური და სრული ლაბორატორიული კვლევები. მობრძანდით გორმეთში, თქვენს ჯანმრთელობაზე იზრუნებენ და დახმარებას გაგიწევენ ჩვენი კლინიკის პროფესიონალი და გამოცდილი ექიმები. მედპერსონალი გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს. ხოლოდ ჩვენთან. საუკეთესო პირობების სესხზე და დამატებით 20%-მდე ფასდაკლება ლოიალურობის პროგრამით. შეავსე განაცხადი დღესვე. ვივუსჯი. არ იქნება რომ ჩვენი სადგებარი ვინმე გაითავისუფლოს. ძნელია თავის გატანა, როცა მუხლებში ძალაღ არ ქვს. სათქმელი ბევრი მაქვს, მაგრამ იქ სადაც ჩემი მოსმენა ევალებათ, მისვლას ვერ ვახერხებ. ჩემი ოცნება იყო იურისტი გამხდარიყავი, მაგრამ სწავლის შეწყვეტა მომიხდა. გავთხოვდი და პროფესიის გარეშე დავჭი. კი ვფიქრობდი რომ შემიძლია სოფლისათვის კარგი საქმის კეთება, მაგრამ არ ვიცოდი რომ ეს ჩემი უფლება და მოვალეობა. ჩვენ ვიცით როგორ გადავჭრათ პრობლემები, რომლებსაც ვაწყდებით. და გჯერა რომ ჩვენი მონაწილეობით სოფლის ცხოვრება გაუმჯობესდება. სი
სიახლე, კაფე საკონდიტროში ტორტინო, ახალი გემო, ახალი ვიზუალი, ახალი ხარისხი. მოგზანდით, იგემეთ და შეგვაფასეთ. მისამართი: ქალაქი გორი, ჭავჭავაძის ქუჩა 45, კინოთეატრი გამარჯვების შენობა. შესაძლებლობები ზოგადად არის ერთ-ერთი საფუძველი, რის გამოც ჩვენს ქვეყანაში არის არა სახარბიელო მოპყრობა ადამიანებთან მიმართებაში და გამონაკლისი ბავშვები არ არის სამწუხაროდ. ბავშვები ზუსტად ისეთი დოზით, ესე ვთქვათ, განიცდიან დისკრიმინაციულ მოპყრობას როგორც დიდები. და უფრო მწავედაც კი, იმიტომ რომ განვითარების პერიოდში, მაგალითად როგორც არის ბავშვად ყოფნის პერიოდი, არსებითად მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი იყოს უსაფრთხო გარემოში, მასზე არ ხდებოდეს გარკვეული ზემოქმედება დამაზიანებელი, არამედ მას ჰქონდეს საშუალება ტოლერანტულ გარემოში გაიზარდოს და ამავდროულად მიიღოს ყველა საჭირო სერვისი, რომელიც თქვათ შეზღუდული შესაძლებლობის გამო მისთვის არის აუცილებელი, რომ მიიღოს თანაბრად, რა თქმა უნდა, სხვებთან. ამას აქვს გამოწვევა სერიოზული და ისეთი გამოწვევა, როგორიც არის მაგალითად თქვენ ახსენეთ კარის აჭედვა კონკრეტულ სერვისის მიღების პროცესში მეზობლებმა, მარტო იმის გამო, რომ პირდაპირ განაცხადეს, რომ მათ არ მოსწონთ, აღიზიანებთ მათი ყურება, კარები შეუდუღეს და არ მისცეს საშუალება შესვლის ბავშვებს. ყოფილა შემთხვევა, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის გამო, იმის გამო, რომ ბავშვი იქცევა განსხვავებულად, ბავშვი საჭიროებს მეტ ყურადღებას გარკვეულ შემთხვევაში და ბავშვი არ ემორჩილება ჩვეულებრივ კლასიკურ დირექტივას, რომელსაც იყენებენ ხოლმე სხვა ბავშვებთან მიმართებაში, დაუსჯიათ სხეულებრივად ბავშვი და ერთ-ერთ საქმეზე გამოძიებაც კი მიმდინარეობს, რომელიც ჯერ არ დასრულებულა. ყოფილა შემთხვევა, როდესაც ორგანიზაცია, რომელიც მუშაობდა შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან, გამოუგდიათ პირდაპირ მნიშვნელობით კონკრეტული შენობიდან და უთქვამთ, რომ უბრალოდ ჩვენ ვითრგუნებით. ხანახა როცა ვფიქრობ, რომ როგორ შეიძლება ამ ტიპის მოსაზრება ადამიანს გააჩნდეს, მიზეზებს ვერ ხედავ, მაგრამ მაინც რომ ჩვენ ეს სახელმწიფოებრივ დონეზე განვიხილოთ, ცხადია, არსებობს სუბიექტური ფაქტორები, როდესაც ადამიანი თავად შეწუხებულად გრძნობს თავს და ეგოისტია იმისთვის, რომ უნდა რომ მის ირგვლივ ყველაფერი იყოს ისეთი, როგორც მას სურს, და აქციოს გარემო მთელი სივრცე, საჯარო სივრცე მათ შორის ისეთად, როგორც მას კომფორტს მოუტანს. ეს ერთი. მაგრამ მეორეა უფრო მეტი პრობლემა. სახელმწიფო, რომელიც აპრიორი დამცველია ჩვენი მოქალაქე, ჩვენი და განსაკუთრებით ბავშვების, როგორ აკორექტირებს ამ ტიპის სუბიექტურ განწყობებს? ანუ რანაირად პასუხობს ამ კონკრეტულ შემთხვევებს? აი აქ არის მთელი პრობლემა ჩემი აზრით, და საზოგადოების, ესე ვთქვათ, განვითარება არის სახელმწიფოს ერთგვარი მისია ამ მიმართულებით. ხშირად მოისმენთ ესეთ აზრებს, რომ ჩვენ მენტალური ბარიერი გვაქვს, რაღაც ტიპის დისკრიმინაციული განწყობები არის საზოგადოებაში და ვერაფერს არ შევცვლით, უნდა დაველოდოთ, განვითარდებით და ასე აღარ მოვიქცევით. მე ამ მოსაზრებას რადიკალურად მემიჯნები, იმიტომ რომ პირველი, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანებზე და ცხადია, რომ ჩემი განუვითარებლობა არ უნდა გახდეს თქვენი ჩაგვრის საფუძველი, ეს უბრალოდ მიუღებელია ჩემთვის. და მეორე, ჩვენ ვიცის საზოგადოება, სადაც სახელმწიფო სწორ მიმართულებას არ აძლევს, ის პირიქით კი არ ვითარდება, უარესობისკენაც მიდის. დინებას მივანდოთ საზოგადოების განვითარება,
საკმაოდ არალოგიკურია სახელმწიფოსთან მიმართებაში. არამედ სახელმწიფოს სწორედ იმისთვისაა და განსაკუთრებით მაღალი ხარისხის დემოკრატიულ ქვეყნებში სახელმწიფოს როლი სწორედ იქით კენაა, რომ მან შეძლოს საზოგადოების სწორი მიმართულებით განვითარება. და თუ არსებობს დისკრიმინაციული განწყობა და ყველა სახელმწიფოში არსებობს, ყველა საზოგადოებაში, ცხადია მეტ ნაკლებად, მისი კორექტირება მოახდინოს საკანონმდებლო რეგულაციით, აღსრულებით, არ ვიცი, საინფორმაციო კამპანიით და ასე შემდეგ. ამიტომ დღეს მთავარი გამოწვევა არის ის, რომ სახელმწიფომ იგრძნოს თავისი როლი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან მიმართებაში და ზოგადად ადამიანებთან მიმართებაში, რომლებიც ცალსახად საჭიროებენ ასეთ დისკრიმინაციულ გარემოში, რასაც ჩვეულქმნით საქართველოში, განსაკუთრებულ დაცულობას სამართლებრივი მექანიზმებით და პროგრამების დახმარებით, რომელიც ხშირად საერთოდ არ არსებობს განსაკუთრებით რეგიონებში ბავშვებთან მიმართებაში. პირდაპირ კავშირშია ბავშვთა განვითარებასთან რეაბილიტაციის პროგრამები, რომელიც, რა თქმა უნდა, სხვა ადამიანების ინტეგრაციას უწყობს ხელს ამ ადამიანებთან და ამ ადამიანებს უწყობს ხელს, რომ მათი განვითარება, როგორც ფიზიკური, ასე ემოციური, ფსიქოლოგიური, იყოს სწორი მიმართულებით მიმართული და მათ შეძლონ იცხოვრონ დამოუკიდებლად მთლიანობაში, როდესაც ისინი სულწოვანები იქნებიან, ღირსეულად და შეძლონ, რა თქმა უნდა, დასაქმნენ, რაც არის არსებითად მნიშვნელოვანი ყველა ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ დამოუკიდებლობა უმეტესად მიმულია იმაზე, ამდენად შენ გრძნობ თავს დამოუკიდებლად. ანუ ხშირად ასეთ მომენტსაც ვაწყდებით, მითუმეტეს სკოლებში, როდესაც მშობლების აქვთ პრობლემა, რომ მათი შვილები სწავლობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების გვერდით. შეიძლება ითქვას, რომ დღესდღეობით ეს განაჩენივით არის ჩვენს ქვეყანაში, რომ თუ ხარ შენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, შენ რაღაც სერვისებზე ავტომატურად უნდა თქვა უარი. კი, ასეა, ნამდვილად ასეა. ეს არა სამართლებრივად არის, არამედ არა ლეგალურად ხდება ამ ყველაფრის მოწოდება, რა თქმა უნდა, არამედ უფრო ემოციურ თვალსაზრისით, რომელიც გაცილებით უფრო მძიმეა, რომ შეეწინააღმდეგო. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა მშობლებთან, თავად ბავშვებთან, რომლებიც ამ პრობლემაზე ლაპარაკობენ და ეს არის ძალიან დიდი ბარიერი. სკოლას აქვს ესეთი პოზიცია, რომ მე არ ვუქმნი მას ბარიერს, მე არ ვეუბნები, რომ ის არ უნდა დიოდეს სასკოლო სივრცეში, არ უნდა იღებდეს სერვისს და ჩემთან უნდა გაქვთ პრობლემა. აქ მათ გონიათ, რომ აქ თავდება მათი რეალური მოვალეობა. ბავშვთა კონვენცია და გაეროს შეზღუდულ შესაძლებლობის პირთა კონვენცია ცალსახად ამბობს, რომ მაგალითად, რომ სკოლა ავიღოთ, განათლების უფლება ზოგადად არ გულისხმობს მხოლოდ ბავშვისთვის რაღაც მიმართულებით სამეცნიერო საგნობრივ განათლებას, არამედ გულისხმობს ბავშვის აღზრდას და აღზრდის მიზანი უნდა იყოს მისი დამოუკიდებელი ცხოვრება, მისი აღზრდა უსაფრთხო გარემოში და თანაცხოვრების სწავლება მრავალ განსხვავებულ ადამიანებს, იმიტომ რომ ხა ერთია შეზღუდული შესაძლებლობა, შეიძლება აბსოლუტურად სხვა ნიშნით განსხვავდებოდით ერთმანეთისგან, აქვს კესი, რელიგიით და ასე შემდეგ. რომ სკოლას მისი როლი არ აქვს კარგად გაგებული. რო ჰქონდეს კარგად გაგებული, ცხადია, სკოლაში იარსებობდა, იარსებებდა რელევანტური სახელმძღვანელოები, რელევანტური საგნები, როგორიც არის მაგალითად ტოლერანტულ გარემოში ცხოვრების პოზიტივ მხარეებზე აქცენტირება, როგორიც არის სტრესის გამკლავებაზე აქცენტირება, აგრესიის კონტროლზე, იგივე მრავალფეროვანი გარემოს, როგორც თქვი, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის დადებით მხარეებზე და ზოგადად მრავალფეროვნების პოზიტიურობაზე, რაც არ ხდება. მეორეა უფრო რადიკალური ამბავი, როდესაც კონკრეტული, თქვა, ძალადობის, ბულინგის შემთხვევა ხდება სკოლებში და აქ კი საერთოდ უმოქმედოა სკოლა. უმოქმედოა მაშინ, როდესაც, თქვა, ბულინგი არის მოზარდებს შორის და მოქმედებს მაშინ, როდესაც, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჩაგვრელი არის სკოლის პერსონალი, პედაგოგი, მაგრამ მოქმედებს როგორ? მოქმედებს აპრიორი იმ განწყობით, რომ რა თქმა უნდა ბავშვი არის დამნაშავე. და ბავშვი ითხუება, ბავშვის ინფორმაცია არასწორია, მერე ხდება შეურაცხყოფილი, ასე ვთქვათ, მოსაზრებები და მოწოდებები თავად ბავშვის დამცველების მიმართ, მათ შორის ოჯახის წევრების მიმართ
და მთელი სკოლა მიმართულია ბავშვის დასაჩაგრად და მისი ოჯახის წარმოებით და ხო ზუსტად ეს არ არის სკოლის ფუნქცია ცხადია არც ერთი როგორ გითხრათ ჩაგრული პედაგოგია ტრაგედია იმ გაგებით რომ ვთქვათ სისტემას ექნება საფრთხე არამე ტრაგედია არის ის რომ ამ ასეთ მოვლენებზე არარეალურად და არაობიექტურად მოქმედებს შენ როგორც მაგალითად განათლების მინისტრი როგორც პოლიტიკის განსაზღვრელი სკოლებში შენ როგორც სკოლის დირექტორი და შენ რა თავარია არ გაქვს ხედვა არ გაქვს პროგრამა როგორ გაუზარდო мотиваცია ბავშვებს სკოლაში სიარულის როგორ შექმნა უსაფრთხო გარემო და როგორ გადაჭრა კონფლიქტები რომელიც ხადია ყველგან წარმოიშვება და რა თქმა უნდა ბავშვებთანაც წარმოიშვება ეს არ არის ტრაგედია არ არის ტრაგედია ის რომ ვიღაცა მშობელმა თქვა რომ ეს ბავშვი ჩემს შვილთან არ დაждდეს ტრაგედია არის ის რომ ამ ნათქვამზე შენ სკოლას არ გაქვს წინასწარ გათვლილი სწორი მეთოდოლოგია როგორ მოაგვარებ ამ გამოწვევას აპრიორი უნდა მოაგვარო იმით რომ ყველა ბავშვმა მიიღოს განათლება და ისე უნდა მოაგვარო რომ მშობლების მხრიდან წამოსული აგრესია თუ გაუაზრებელი კრიტიკა იყოს პირიქით სასიკეთოდ მოტრიალებული. ამიტომ არის რთული იყო პედაგოგი და რთულია უძღვებოდე საგანმანათლებლო დაწესებულებას. მაგრამ სამწუხაროდ ასეთი თავის ასეთი აღქმა ჩვენს საზოგადოებაში პედაგოგებს და სკოლას არ აქვს. და რაც თავარი არ აქვს განათლების სამინისტროს სკოლას შესული მანდატური ინსტიტუტი რამდენად რეაგირებს ასეთ პრობლემებზე და რამდენად პოზიტიურ ცვლილებებში აქვს ამ როდესაც უშუალოდ ფიზიკური საფრთხის რისკია ცხადია მანდატური რეაგირებს და მისი ფუნქციაც არის ეს მაგრამ აქ არ არის საუბარი ფიზიკურ თავდასხმებზე ან რაღაც დაშჯებზე საბედნიეროდ რაღაც ეტაპზე გადავედით რომ ასე ასე ვთქვათ უკონტროლოდ ადამიანების დაშჯა არ ხდება თქო ვერ ვიტყვი რა აკრებად ხდება მინიმუმის მაინც იციან რომ ფიზიკური დაშჯა ეს არის ძალადობა ბავშვის მიმართ მაგრამ არც თუ ისე დიდი გამოწვევა როდესაც ხდება ემოციური ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ბავშვების დაბულინგება ეხლა ხან ვკითხულობდი რამდენიმე კვირის წინ კვლევას რომელიც ერთ-ერთმა სახელი არ მახსოვს სამწუხაროდ ფორცდები ამერიკის პედიატრთა ასოციაციის მიერ იყო განხორციელებული, რომელსაც დადო შედეგი შემდეგი, რომ ფსიქოლოგიური ძალადობა ბავშვზე ახდენს იმაზე უფრო მძიმე გავლენას, ვიდრე ფიზიკური ძალადობა და სექსუალური ძალადობა. წარმოგიდგენია და ჩვენ გონია, რომ ბავშვო დაუძახებ, დავემოქრებით ორიანის, ადრე ორიანის, ეხლა ალბათ ხუთიანის დაწერით, ან კუთხეში დავაყენებთ, ან შეურაცხყოფთ მის ოჯახის წევრებს, მის თვალწინ, ან სხვაგვარად დავამცირებთ, გონია რომ ეს არის ცირედი გადახვევა, ან ცირედი ტიპის გადაცდომა. არა და კვლევები პირიქით ამბობს, ამ ტიპის მოქმედება ბავშვზე იმაზე უფრო მეტ ზიანს იწვევს, ვიდრე ეს არის წარმოგიდგენთ სექსუალური ძალადობა, მაგალითად, რა ვიცი. მე ვფიქრობ, რომ არის რა თქმა უნდა ღირებულებების პრობლემა, თავად ამის არ შეერათ, ეხლა ჩვენაზეც ვლაპარაკობთ. და მეორე, არ გჯერა ერთია, მაგრამ მეორეა წაიკითხო ის, რაც გევალება, რომ წაიკითხო. მაგალითად, ვითარდება თუ არა პედაგოგი წინან წამდე. არ არის ლაპარაკი ის სავალდებულო საგნები, რომელიც მან უნდა გაიაროს პირობითად, რასაც სამინისტრო მას ავალებს. მეორეა, შენ თავად გინოდეს განვითარება. ეხლა რომ ბავშვის უფლებათა დაცვის 20 წლის წინანდელი სტანდარტით მუშაობს პედაგოგი, ცხადია, რომ ის აცდენილია დროს. ის აცდენილია რეალობას. და აბსოლუტურად არ გამოდგება მისი მეთოდოლოგია დღეს ამ ბავშვთან ერთად. დრო დააკვირდეთ, ხშირია ხო, აი კარგი ინდიკატორია, რომ აი ბავშვმა ისინი უფლებები მოვალეობები არ იციან, ეხლა ისინი დაგოსნენ თავზე და ასე შემდეგ და შენ სულად გამიხსენ მომისმენია და ალბათ თქვენ. პირდაპირ ინდიკატორია, რომ სკოლა ვერ პასუხობს გამოწვევებს. დღეს თანამედროვე ბავშვი რა გამოწვევასაც უყენებს სკოლას და ეს არის ძალიან ობიექტური და სწორი გამოწვევა, ამიტომ ის განვითარებული ადამიანია. ბევრად განვითარებული ვიდრე ჩვენ ვიყავით და ვართ. ამას ვერ პასუხობს სკოლა. შესაბამისად, მათ შორის როგორ გითხრათ, მათ შორის ზღვარი იზრდება და მათ შორის მის კომუნიკაცია, ის მათ ერთმანეთს აღარ ესმით. შესაძლოა